ქართული ოცნების ლიდერი ქედის რაიონის სოფელ მახუნცეთში მოსახლეობას შეხვდა. ბიძინა ივანიშვილი მოსახლეობის პრობლემებს გაეცნო და მათი გადაჭრის საკუთარ ხედვაზე ისაუბრა. ბიძინა ივანიშვილი შუახევის რაიონში ქართული ოცნების ოფისშიც მივიდა და სამუშაო გარემოს გაეცნო. ლიდერმა ადგილობრივი მოსახლეობის კითხვებსაც უპასუხა. შუახევში ივანიშვილმა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესია მოილოცა. ქართული ოცნების ლიდერი შუახევში 101 წლის მზექია ბერიძეს ესტუმრა. კოალიციის ლიდერი ხულოს რაიონის სოფელს ხალთაშიც ჩავიდა ივანიშვილის ხალთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარშიც იმყოფა. Pebuda. Ha, dice. Oh, grande le causie. Привет. Добрый вечер. Ой, салют. ძალიან ბევრი ხალხია დამაგრებული და ძალიან მიხარია. აჯარლები ჩემ თვალში ძალიან ამაღლდით. რომ ამდენმა ხალხმა მოახერხა მთაში ფთის შერჩენა, ჩვენ ვაპირებთ რომ მაგაზე ვიზრუნოთ, როდესაც მოვალთ, რომ ფთის მოსახლეობა არათუ დაიცალოს, კი, რა თქმა უნდა. სოფელი უნდა აღორძინდეს, არავის არ უნდა უჭიდეს, ყველას უნდა შეეძლოს ელემენტარული მკურნალობის საშუალება. ჯანდაცვის პროგრამა გვაქვს, ჩვენ ძალიან კარგი, ყველას დავაზღვებთ და ყველას ექნება საშუალება. სახელმწიფო არის ვალდებული იზრუნოს ადამიანის ჯანმრთელობაზე. თუ შენ დალაპარაკი გამართლებს, სულის ამოსულ შენ შენ გველჩი გიგულე. აუცილებლად გაგიმართლებთ. აუცილებლად გაგიმართლებთ. ყველაფერი მაგრათ იქნება ბიჭებო. მაგრათ იქნება ყველაფერი. ისეთ ხელისუფლებას მოიყვანთ, აი რო არ უნახავს და რო ნანატრი ხელისუფლება იქნება. თქვენ სამსახურში მდგარი ხელისუფლება იქნება. ძალიან ბედნიერი ვარ რომ ნახე როგორი მომართული აჭარა. მე მეუბნებოდი რომ თის აჭარა თითქოს არ არის გაცნობიერებული. ძალიან მაგრათ აქვს ხალხს გაგებული ყველაფერი და ძალიან მაგარი ხალხი ხართ. ძალიან მიყვარხართ, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ჩემო მოგზანდით და მოგვისმინეთ. არ გაგზანდებოდი. როსავს კაეს საკმაოდ ყველა ფულს აუშტებ მანქანა. და გააძლიერე. კარგად ზანდებოდეთ. დიდი მადლობა. მერტი გლოცავდეს.